სათუარ თქვენი პირველი საკვადიც სცენაზე და რომელი იყო ის? პირველი გამოსვლა ჩემთვის დიდ სცენაზე იყო დიდ საკონცერტო დაკას ფილარმონიაში, სადაც შევასრულე ცეკვა რაჭული. ჩემს ამაღელებელი იყო, ნერვიულობდი და ფიქრობდი, რომ ამას ვერ შეძლებდი რა თქვით. თავი დამოისწრო, პირველი ნაბიჯები რო არის, ცოტა რთულია და დასამახსოვრებელი იმიტომ იყო, რომ ეს ცეკვა რაჭულიც ხალხმა აიტაცა იმ პერიოდში და როდესაც ამას ვასრულებდით, ჩემთვისაც ძალიან საზიხარულო იყო, იმიტომ რომ დიდი მოლოდინი მქონდა ყოველივე იმას, რომ მე დავიწყე პირველი ნაბიჯები დიდ სცენაზე. თქვენ? მეც ფილარმონიაში შევასრულე ჩემი პირველი ცეკვა აჭარული, რომელიც სადაც მქონდა ჩემთვისაც ძალიან ემოციური იყო და დასამახსოვრებელი და არ ვიცი, ალბათ ყველასთვის ძალოვანია პირველი ცეკვა, რადგან უფრო სხვანაირ ემოციას ბადებს თვითონ მოცეკვაში. ქართული ცეკვიდან რომელ ცეკვას გამოარჩევდით და რატო? ცეკვა ქართულს. ცეკვა ქართული. იმიტომ ძალიან რთული შესაძლებელია, დიდი შრომა ჭირდება. ყავდა არჩეულები მე ქართულები საქართველოს და ასევე ეყოლება. ეს იდენტობის ერთ-ერთი უნიშნელოვანესი მაგალითია, რომ შენ ხარ ქართველი. ჩაიცვალ ჩოხას, იცეკვებ ქართულად. და შეასრულებ ცეკვა ქართულს. იმ ზუსტად კონკრეტულ სამ მოძრაობას, რომელიც უდრის მთელ კონცერტს. და მინდა ვთქვა, რომ ეს ცეკვა ქართული არის ნიშა ჩვენი იდენტობისთვის.